მოგეხსენებათ რომ ჩვენ ხშირად ვცდილობთ ხოლმე რომ დაუთმოთ დრო მენტალურ ჯანმრთელობას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მით უმეტეს ჩვენს ეპოქაში. ისეთისებდით ლაპარაკობს თუ ძალიან აწუხებს ერთადექსად. ეს თემა ჩემი უნდა ყოფილიყო და უმაღლესად ლაპარაკობ. მე არ მაწუხებს, არ ნიშნავს რომ რო ჩემზე არ ღელავ. რა თქმა უნდა, ჩემს საყვარელი ფსიქოლოგები რო არის. ყველას როგორია რომ მათ ყველაფერი დაალაგებული აქვს და ახლობთ ეგ არის. არა, რანაირად 5-50 დადიან ერთმანეთთან. კი, აბა რა, რა თქმა უნდა. ხო და ამიტომ გავაცხოთ რომ მოგვეწვია პროფესიონალი, ძალიან მნიშვნელოვანი თემა, მასთან ერთად განვიხილავთ თუ რამდენი ტიპის კვებითი აშლობა არსებობს, როგორი გამოვლინება აქვს და როგორ შეიძლება მასთან გამკლავება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მოდი მოვიწვიოთ იაშა ყრელაძე, ფსიქოლოგი და პროფესორი, რომელიც არის ჩვენი სტუმარი, ახლა მასთან ერთად განვაგრძოთ ამ თემაზე საუბარს. და ლიზა გიგითმებთ ასპარეზს. იცი რა, ხაც ძახშე ვფიქრობ ხოლმე ამაზე, აი ჩემს ბავშვობაში მე სულ დიდი ზომისა და ტანის ვიყავი, ასე ვთქვა. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ილიქით ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. სანამ ლიზაის ისტორია ჩემ ამბებ, ჩემ გულის ტკივილს, სულ ჩემი გულის ტკივილი იქნება ლიკა დაი. კი ბატონო, სანამ განაგძობს ლიზა თავის გულის ტკივილს, მე თავდაპირველად დავიწყოთ იმისთვის, უკეთოდ რა არის კვებითი აშლილობა, რამდენი ტიპის კვებითი აშლილობა არსებობს და რა არის მათი გამოვლინება, ასე ვთქვათ. კი ბატონო, უღმესი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და ამ უაღრესად მნიშვნელოვანი თემისთვის, დროის დათმობისთვის, იმიტომ რომ მართლაც ჩემი აზრით თქვენ ახსენეთ რომ ეს არის ფსიქიკური ჯანმრთელობის სფერო, თუმცა მე მგონია რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვის საკითხიც თემაც არის და ძალიან კარგია, როდესაც მედიის წარმომადგენლები მას უთმობენ დროს. ეხლა მოდით განმარტოთ მართლაც რაში მდგომარეობს, რას გულისხმობთ კვებით აშლილობებში. თანამედროვე განმარტებით ეს არის ფსიქიკური და ქცევითი ჯანმრთელობის სირთულე. და ვინაიდან ძირითადი ესე ვთქვათ სირთულე საფუძველი მოდის იქიდან რომ ადამიანს აქვს უკიდურესი შიში და შფოთვა წონაში მომატების შესახებ და მისი ესე ვთქვათ მთელი ფიქრები, აზრები, ემოციები, ყოველდღიურობა არის რაღაცნაირად კონცენტრირებული იმაზე რომ საკვების მიღება ძალიან ბევრი ყურადღება მიაქციოს აკვიატების დონემდე. ეს წონაში მომატება, წონაში კლება შეიძლება იყოს ასევე. უფრო მეტად არის წონაში მომატების ფოთვა, დიახ, და ქცევითი ჯანმრთელობის საკითხი რატომ არის? იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს გამოიხატება იმაში, რომ ადამიანები ეს ვთქვათ, ახორციელებენ საკვების მიღებასთან დაკავშირებულ არაჯანსაღ ქცევებს. რა შეიძლება იყოს ეს? ეს შეიძლება იყოს უკიდურესი შეზღუდვა საკვების მიღების, ანუ თვით გვემა, თვითნებური შიმშილი, ან ნახევრად შიმშილი, და ეს შეიძლება იყოს ასევე საკვების მიღებაზე გარკვეული კონტროლის დაკარგვა. ადამიანი რაღაცნაირად ვერ ჩერდება, ესე ვთქვათ, ამას ბულემიას რო ეძახიან. ხო, ანუ ეხლა ბულემიას და ანორექსიასაც განმარტავ, ხო? ესე იგი, აქვს ეპიზოდები უკონტროლო უზომო ჭამის, რომელიც მასში ძალიან უარყოფით ემოციებს იწვევს და ძალიან ხშირად აი ამ ეპიზოდს უკონტროლო უზომო ჭამის მოყვება ის, რომ ის ცდილობს თავისი გადმოსახედიდან დააკომპენსიროს ეს უზომო კვების ეპიზოდები ასევე არაჯანსაღი ქცევით, როგორც შეიძლება იყოს ხელოვნურად პირღებინების გამოწვევა, ხელოვნურად კუჭის გაწმენდა, ან უკიდურესად ესეთი ვარჯიში, ხანძლივი და დიდი დატვირთული ვარჯიში. ეხლა თქვენ ახსენეთ ბულიმია და აი ორი ყველაზე ცნობილი და გავრცელებული კვებითი აშლილობა, გახლავთ ბულიმია და ანორექსია. აქვე ვიტყვი, რომ ეს ტერმინები არ არის რაღაც ბუნებაში არსებული, კრისტალიზირებული, ეს არის სპეციალისტების ცდელობა გაიაზრონ ეს განსხვავებული ფორმები და სახელდება მოახდინოთ ამის. იმიტომ ზოგადად თანამედროვე ფსიქიატრიაში ვსაუბრობენ, ასე ვთქვათ, ეს არის სპექტრი კვებითი ქცევების. ჩვენ ყველას გვაქვს გარკვეული მიდრეკილებები, თქვენ ახსენეთ ყველაში. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ყველას გვაქვს კვებითი აშლილობა და ამაზეც მე ერთ-ორი სიტყვით ვიტყვი, თქვა სადგადის ეს ზღვარი. ბულიმიას როდესაც ვიგებთ, აქ ესე იგი წამყვანი ეს ქცევითი გამოხატულება, რაც არის სახეზე, ეს გახლავთ ის, რომ აუცილებლად უნდა იყოს ეს უკონტროლო უზომო ჭამის ეპიზოდები, თან საკმაოდ ხშირად, ეხლა თუ თვეში ერთხელ ან წელიწადში ერთხელ აქვს ადამიანს, ეს არ არის დამაკმაყოფილებელი იმისთვის, რომ ეს დიახ, ერთელენ კარგი შენიშვნა, ანუ ეს თორე ერთჯერადი ეპიზოდური რაღაცის ფონზე
an ishviati es arikneba im donis rom chven mas guzodebt ashtilobas. Anu bulimis dros autsilebat aris es epizodi shi ukontrolo uzomojamis da aseve ari autsileblat a es arajansari kompensatoruli kceba. Tsxade es unda igos khshiri da sistematuri imistvis rom daisvas diagnozi da aseve rogorc tsesi adamianis tsona ari norma ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ განსაზღვრული კვებითი აშლობების არის სხეულის მასის ინდექსი. Ხო ბულიმიის დროს ადამიანი არ არის უკიდურესად გამხდარი, ის მის წონა შეიძლება ნორმაში იყოს, შეიძლება ნორმაზე ცოტა მეტიც იყოს და როგორც წესი უფრო უხილავია ამის გამო, ანუ ასე ადვილად ვერ ამოვიცნობთ. ეხლა რაც შეეხება ანორექსია, ანორექსიის დროს ყოველთვის აი ამ სახელდებაში ესე ჩადებული ეს კრიტერიუმი, რომ წონა უნდა იყოს უკიდურესად დაბალი, ანუ თვალით ადვილად ასე ვთქვათ ამოცნობადია ადამიანი ანორექსიის მქონე, იმიტომ რომ ის ნორმის ქვედა ზღვარს ჩაცდენილია და მიუხედავად ასეთი სიგამხდრისა გაგვიკვირდება ხო რომ მათ მაინც აქვს ესე ვთქვათ უკიდურესი შიში და შფოთვა წონაში მატების. ანორექსიის დროსაც შეიძლება იყოს ბულიმიის მსგავსი ესე ვთქვათ ეპიზოდები უკონტროლო უზომოჭამის და მეორე კომპენსატორული ქცევი შეიძლება არ იყოს, შეიძლება იყოს უბრალოდ უკიდურესი შიმშილი, უარის თქმა და შეზღუდვა. Ანუ ისინი ვერ აღიქვამენ, რომ გამხდრები არიან. ხო, ნახე, ძალიან კარგი კითხვა არის. ანუ ორივე ამ მდგომარეობას ახასიათებს ის, რომ ზოგადად ადამიანის მთელი ეს ემოციები, აზრები, ასეც კოგნიციებს ვეძახით ხოლმე სპეციალისტები, მათი თვით ღირებულება, აი განცდა იმისა, როგორი ვარ, ვინ ვარ, უკიდურესად არის დაფუძნებული წონასა და ზომაზე, წონასა და ფორმაზე და მართლაც აი ეს აღქმის ანორექსიის დროს ეს განსაკუთრებით ცალსახაა, იმიტომ რომ ბულიმის დროს არ არის ადამიანი ძალიან გამხდარი, იმიტომ ვერ იტყვი, რომ ის ძალიან ირაციონალურად ვთქვათ შფოთავს. და ანორექსიის დროს შეიძლება ჩონჩხს გავდეს და მაინც უკიდურესად ეშინია მომატების. ანუ ეს არ არის რაციონალური და მართლაც მათ აღქმაში ეს დარღვევა არის ხშირად, ანუ ის ადამიანი თავს უფრო სუქნად აღიქვავს, ვიდრე იგი რეალურად არის. და აქვე და აღნიშნო, რატომ არის ეს ჩემი აზრით საზოგადოებრივი ჯანდაცვის საკითხი, რომ ყველა ფსიქიკურ აშლობებში ყველაზე მაღალი სიკვდილიანობით ხასიათდება ანორექსია. ამიტომ და ეს მოზარდების საკითხია, ხო, მოზარდებს ეხება ყველაზე მეტად, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ცნობადობა და განსაკუთრებით იმ სფეროებში, სადაც ყვავის ეს მდგომარეობები, ხო, კიდე უფრო ფრთხილად უნდა ვიყოთ. მე ამაზეც ვისაუბრებთ. თავისთავად დასაწყისი ანორექსიის ემთხვევა მოზარდობის ასაკს და ხო იცით, ახლა მოზარდობის ასაკში სადაც როგორი მოწყვლადი ადამიანი და საკუთარი თავი არ მოგწონს, იქ რაღაც ამ გარდატეხის ასაკთან დაკავშირებული ცვლილებები, შეიძლება რაღაც მოწუკების გვაქვს, ხო, რაღაც ისედაც თვით შეფასება გვაქვს მოწყვლადი და ეს რაღაცნაირად ხშირად შეიძლება ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, მოზარდობის თვითშეფასების სირთულეებში ვერც ამოვიცნოთ, ხო? თუმცა თუ უკიდურესად შიმშილობს ადამიანი და როგორც წესია ესეთი ხანგრძლივი უკიდურესი შიმშილი აისახება ფიზიკურ ჯანმრთელობას. ამიტომ არის ანორექსია ყველაზე საშიში დაავადება, ხო? და შეიძლება დროულად უნდა ჩარევა. ფიზიკურ და მე რეალურად ფსიქიკურ. ფსიქიკური თავისთავად, მაგრამ აი რომ ვთქვათ ეს ფატალური შემთხვევები, როდესაც დგება სამწუხაროდ იქ არის ხოლმე რომ ან გულის უკმარისობა ან რაღაცა ეტაპის მე ვეღარ შევიდი, ხო, ანუ უკვე შეუქცევადი შეიძლება იქ ეს ახლა ძალიან უკიდურეს შეხები არ გინდა მაყურებელი შევაშინოთ, მაგრამ თუმცა უნდა ვიცოდეთ და ეს გავაშეროთ შობლებს უნდა უთხრათ შობლებს და აი თქვენ როგორც აღნიშნეთ იმ სფეროებში არის ძალიან მნიშვნელოვანი ამის მიმართ ყურადღების გამახვილება, სადაც კულტურა, საზოგადოება, სოციუმი წახალისებს ამ მდგომარეობებს და ალბათ ამაზეც ერთი ორი საათი შეიცვალა, მე მგონი ეს ტრენდები, ხო, ეხლა რაღაცნაირად ცდილობენ, რომ აი ყველანაირი ასე ვთქვათ ფონის და ყველანაირი ვიზუალის ადამიანი გამოიყენონ იგივე რეკლამებშიც, იგივე პოდიუმზეც და კარგია, რომ ეს ტენდენცია მართლა წამოვიდა. ხო, ანუ ეს რეაქტიული იყო, არა პროაქტიული სამწუხაროდ, თუმცა მაინც კარგია, რომ ეს ასე ვთქვათ ხედვა გაფართოვდა და
თავისთავად აი ფსიქიკურ აშლილობათა შორის სკვებითი აშლილობები რაც განსაკუთრებულია იმ გაგებით რომ ის უფრო გვიან აღიწერა მეოცე საუკუნის 30-იან წლებამდე საერთოდ ფიზიკური ჯანმრთელობის პრობლემად განიხილებოდა და უფრო მეტად ხდებოდა უკვე მეოცე საუკუნეში განვითარებულ ქვეყნებში ზოგადად ეს არის უფრო დიდარი საზოგადოებების გამოწვევა და ნებისმიერ საზოგადოებაში დიდარი და შეძლებული ფენის გამოწვევა და მაგალითად საქართველოში წინა საუკუნეში არც იყო აი არც არის ისტორიულში რო განვიხილოთ ეგ რომელი კულტურებისთვის იყო უფრო დამახასიათებელი და ის საქართველოში როდის შემოვიდა უკვე ეს პრობლემა კი ბატონო ანუ მედიცინაში აღწერა პირველი ვთქვათ შემთხვევების ანორექსიის მოდის ბრიტანეთიდან თვითონ ტერმინი ანორექსია პირველად ისე ინგლისელმა ექიმმა გამოიყენა მე-19 საუკუნის 70-იან წლებში, ანუ ანორექსიას უფრო ესეთი დიდი წარსული აქვს, შეიძლება ითქვას, ვიდრე ბულიმიას. ისევ ბულიმის სახელდებაც ბრიტანელი ფსიქიატრის მიერ მოხდა უკვე მე-20 საუკუნის 70-იან წლებში. დიდი ხანი საუკუნია, მთელი საუკუნია. მთელი საუკუნია მათ შორის. და აღიწერა უფრო მეტად აი დასავლურ საზოგადოებებში, თუმცა აი უკვე საფრანგეთშიც შარკო ჟანეს აქვთ აღწერილი მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში ესეთი შემთხვევები, რომელიც თანამედროვე ბულიმიას და ანორექსიას შეესაბამება. კულტურა რომელშიც უფრო მეტად არის წარმოდგენილი ეს მდგომარეობა, არის კულტურა, სადაც სილამაზის ძალიან გამხდარი ხატი დომინირებს და ეს შესაბამისად იყო უფრო დასავლური კულტურები, თუმცა აღმოსავლეთში მაგალითად იაპონია არის ესეთი კულტურა და იქაც საკმაოდ ესეთი ხანგრძლივი ისტორია აქვს კვებით აშლილობებს. ზოგადად ხა თანამედროვე ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში ითვლება, რომ ნებისმიერი ეს ფსიქიკური აშლილობა არის ბიოფსიქოსოციალური. მაგრამ აი მე ვიტყოდი, რომ კვებითი აშლილობები განსაკუთრებით არის აი ამ კულტურით და საზოგადოებით განპირობებული და თუნდაც ამის მაგალითი ისიც არის, რომ საქართველოში იგი იწყება ფაქტიურად, ალბათ ერთეული შემთხვევები ძალიან იშვიათი იყო, მაგრამ ოდესაც უკვე ფსიქიკური ჯანმრთელობის სპეციალისტებს ადამიანებმა მიმართეს, ეს არის უკვე 21 საუკუნე, ანუ 2000 წლების მეორე. როგორ წარმოგიდგენიათ, 90-იან წლებში ყველანი რომ შიმშილობდით, კვებით აშლილობები ვერ იქნებოდა, ხო? თქვათ, ისეთ ქვეყნებში, სადაც ესე იგი საზოგადოება გადარჩენაზეა მიმართული და საკვების დეფიციტია, კვებით აშლილობები ვერ იქნება გავრცელებული. და აი სადაც იწყება რიგებში, ხო? რაზეა, როგორი უკონტროლო უზომო ჩემს ეპიზოდი უნდა გქონდეს მაცივარში, როცა არაფერი. ამ შემთხვევაში იცით რა კითხვა გამიჩნდა? აი ბულიმია, ანორექსია გასაგებია. ადამიანი, რომელიც წონაში იმატებს, ჩვენ აქ ვთქვით, რომ პირიქით, ესე იგი, ვთქვათ, ბულიმიას არ ეტყობა, შეიძლება სულაც არ იყოს მაღალწონიანი, იმიტომ რომ რადი უკიდურეს ზომებს მიმართავს, ანორექსია თავისთავად. აი იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი წონით ვიზუალურად ეტყობა, ეს პრობლემა კიდე რაღაც სხვა სახელი აქვს? კი, კი, კი. არის მესამე გურმანები ვარ. ნახეთ. მოდით აი ამას გავსაუბროთ. უბრალოდ რომ ვიგინე 90-იან წლებში უკაცრავად გაწყვეტა, ძალიან ბევრ პულს აშეჭამდა, ვთქვათ, და მაინც წონა შეიძლება და ზედმეტი ქონოდა და ეს წონაც ხო პრობლემაა, მაგრამ მე მახსოვს, რომ მასიურად ხალხი დათხელდა 90-იანებში, ხო? თუმცა მე მაინც მაგდროსაც ჩვენ. ნახეთ, ჭარბი წონა ან რაღაც ახლა თქვენ შეიძლება საკუთარი წონის მიერ უფრო ისეთი სტანდარტი გაქვთ, ხო? ან წონის ნაკლებობა ავტომატურად არანაირად არ ნიშნავს კვებით აშლილობას. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთმანეთში არაურეთ. ან კვებითი აშლილობის დროს აი ზუსტად ეს არის წამყვანი, რომ ჯერ ერთი არის ძალიან ძლიერი შფოთვა და აი ზედმეტი ჩაციკვლა, თუ შეიძლება ითქვას, აი ამ წონის მომატებაზე. თითქოს 1 კილოც რომ მოვიმატო, რაღაცა საშნელი ადამიანი ვხდები. ანუ თითქოს მთელი ჩემი იდენტობა აი ამ ფორმაზე და წონაზეა დაყრდნობილი. და არის სახეზე ესეთი არაჯანსაღი, ასე ვთქვათ, საკვების მიღებასთან დაკავშირებული ქცევები. კიდევ ერთი შედარებით ახალი მდგომარეობა, რომელიც ახლა არ მიხსენებია, იმიტომ რომ უფრო მაინც ნაკლებად გავრცელებული და ნაკლებად შესწავლილიც არის, ეს არის უკონტროლო უზომო კვების აშლილობა, როდესაც მხოლოდ ეს ეპიზოდები აქვს ადამიანს, როცა კარგავს კონტროლს საკვების მიღებაზე. ეს არ არის უბრალოდ გურმანობა და აი კარგად გემრიელად რომ მივირთვებ, შეიძლება ზედმეტი მოგვივიდეს.
იქ არის უბრალოდ მართლა ვერ ჩერდება და ეს საშინა დაწუხა ადამიანს. ხო, აი ძალიან უსიამოვნო. ეს არ არის გემრიელი მიყვარს რაღაცა და კარგად მივირთვი და ცოტა ზედმეტი მომივიდა, ეს ყველას მოქსლია. ასეთ დროს, ანუ ასეთი ეპიზოდებია ხშირი, თუმცა არ არის ის მაკომპენსირებელი ქცევები, რაც თქვათ ბულიმიის დროს არის და როგორც წესი ამ სეგმენტში უფრო მაღალი, ასე თქვათ, ჭარბი წონა უფრო მეტია. თუმცა ნახეთ, აქ ძალიან რთული ხდება ხოლმე, რომ გაიმიჯნოს ერთმანეთსაგან ეს რაღაცა სხვა სამეცნიერო მდგომარეობებით გამოწვეული, თქვათ, ამ ტიპის შეტევები. ზუსტად აი ეს მინდა და მეკითხა, რომ აი ფიზიკური პრობლემები შეიძლება ვიღაცებს აერიოს და მეტყველებით აშლილობაში. აი როგორ უნდა გავმიჯნოთ ეს ორი, რომ აი მაგალითად მაყურებელმაც გაიგოს, რომ ეს მიჯნება და სხვადასხვა რამეა. ძალიან კარგი კითხვა არის, იმიტომ რომ მართლაც ეხა დავინახეთ გამხდარი ადამიანი და ვინმე ამას ანორექსია აქვს, ეს ძალიან არასწორია, იმიტომ ზოგი ადამიანი მართლა ბუნებრივად არის ძალიან ისეთი აღნაგობის და შეიძლება იყოს ნორმის ზღვარს ქვევით, მაგრამ სულაც არ ზღუდავდეს საკვების მიღებას. ანუ მთავარი არის, რომ სახეზე უნდა იყოს აი ეს ძალიან გამოხატული უკიდურესი შფოთვა წონის მომატების თაობაზე და ადამიანი შეგნებულად, მიუხედავად იმისა, რომ გამხდარია, უნდა ზღუდავდეს საკვების მიღებას და უნდა ახასიათებდეს არაჯანსაღი ქცევები, რომლებიც ცალსახად საზიანოა მისი ჯანმრთელობისთვის. მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფსიქი რომელიც საქართველოში ფსიქიატრი არის ადამიანი, რომელიც არის უფლებამოსილი დასვას ფსიქიკური აშლობის დიაგნოზი. და არა ფსიქოლოგი. და არა ფსიქოლოგი, დიახ. ეს არის ექიმის პრეროგატივა. და ის როგორც წესი აი დიაგნოსტირებისას აუცილებლად ასე ვთქვათ შეეცდება გამოიკვლიოს სხვა რა ვთქვათ სამედიცინო მდგომარეობები შეიძლება აწუხებდეს ადამიანს, იმიტომ რომ იქ შემთხვევაში შეიძლება ეს სიგამხრეც ან თუნდაც ეს რაღაც მომატებული მადა აიხსნებოდეს რაღაც სხვა სამედიცინო მდგომარეობად. მით უმეტეს აი რთული არის ჭარბი წონის დროს, იმიტომ რომ შეიძლება იყოს მეორე ტიპის დიაბეტი, რაღაც მეტაბოლური დარღვევები და ზედმეტად ადამიანების პათოლოგიზირება, თუ ეს აიხსნება რაღაც სამედიცინო მდგომარეობით, ნამდვილად არ არის სწორი. გარდა ამისა, აი მეცაც გეტყვით, ფიზიკური ჯანმრთელობის სირთულებს რო თავი დავანებოთ, იგივე ფსიქიკური ჯანმრთელობის სირთულებში. შესაძლებელია ადამიანს აი დეპრესიის დროს ჩვენ ადამიანების უმრავლესობა ნაწილი ან კარგავთ საერთოდ მადას და რაღაცა არაფერი აღარ ლუკმა აღარ გადაგვდის ხელში, ხო? ნაწილი შეიძლება პირიქით უფრო გაუძლიერდეს მას ეს მადა და შესაბამისად საკვების მიღებაც. შესაძლებელი ესეთი კვებითი რაღაც დარღვევები იყოს დეპრესიული მდგომარეობის კონტექსში. აქაც თუ ეს დეპრესიით აიხსნება, არანაირად არ არის საჭირო კიდე დამატებითი კვებითი აშლილობის დიაგნოზის დასმა. ანუ ფსიქიატრი, სპეციალისტი ამას გამიჩნევს დიფერენციალურ დიაგნოზს უწოდებენ, როდესაც ესე იგი უნდა გამორიცხონ სხვა მდგომარეობის გავლენა. ასევე ვთქვათ, როგორც წესი ბევრი სხვა აშლილობის დროს ფსიქოტროპული ნივთიერების მიღების ფონზე შეიძლება ქონდეს რაღაც სიმპტომატიკა, ხო, ეს ნარკოტიკი თუ რაღაც. ხო, წამლები და ესეც ესე იგი ერთ-ერთია, რაც უნდა გამოირიცხოს და აი თუ ეს ყველაფერი გამოირიცხა და დარჩა წმინდად ფსიქიკური და ქცევითი, მაშინ უკვე სპეციალისტი დასვავს კვებითი აშლილობის დიაგნოზს. ამიტომ უბრალოდ წონის ნაკლებობა ან წონის სიჭარბე არანაირად არ განსაზღვრავს კვებითი აშლილობა და ფსიქოლოგიური პრობლემა, ანუ და ქცევითი აშლილობა. აი როგორ შეიძლება რომ მივხვდეთ, აი როგორ შეიძლება გავმიჯნოთ და რა სიმპტომებით მივიტანოთ ეჭვი რომ ეს თქვა? ამოვიცნოთ. ხო, ამოვიცნოთ. აი იმისათვის რომ თქვა წავიდეთ სპეციალისტთან. აი სადამდეა ადამიანს? ხო, სადამდეა რომ არა უშავს ეს ნორმა და უკვე სად არის ზღვარი, ოდესაც უნდა ნამდვილად ჩავრთოთ სპეციალისტი. ძალიან კარგი კითხვა არის. აი ზოგადად ახლა თვითონ აი ამ დიაგნოსტირების კრიტერიუმებში არის ხოლმე მითითებაც კი, რომ მაგალითად აი ბულიმიის შემთხვევაში, როცა ვსაუბრობთ ესეთ უკონტროლო უზომოჭამის ეპიზოდებზე, იმისათვის რომ პირობითად დიაგნოზი დასვა სპეციალისტმა, სუმცირე ვთქვათ, კვირაში რამდენჯერმე უნდა იყოს სუმცირე 3 თვის განმავლობაში, რომ გამორიცხონ ეს რაღაც სტრესის გავლენა და ასე შემდეგ. თუმცა მეორე მხრივ ჩვენ ხომ თუ ჩვენ ახლობა შევასწრეთ, ხო არ გვინდა სახელმწიფო პაროშიცხოვრო და მეორე მხრივ ხო არ გვინდა რომ აი ნამდვილად დიაგნოზამდე მივიდეს, ეხლა ჩარევა უკეთესია ადრეულ ეტაპზე, რომ თავიდან ავიცილოთ უფრო გართულება. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ თუ ჩვენ შევამჩნიეთ ჩვენს ახლობელს, ან თუ აი ეს სიმპტომები ხარაზდაც ვისაუბრეთ, აღგვენიშნება, ანუ ძალიან ძალიან გზნობიარე ვართ აი
წონის მატების მიმართ და ფორმის ცვლილების მიმართ უკიდურესად ინდონეზია ვინგრე ალაპარაკო სულ ეს არის საზ თუ ჩვენი მეგობარი სულ ამაზე საუბრობს სულ კალორიებს ითვლის სულ ესე იგი ის დღე ცოტა ზედმეტი რომ მოვიდა მისთვის არის ყველაზე ტრაგიკული დღე ანუ ნახეთ არაადეკვატურად დიდი მნიშვნელობა და ღირებულება ინიჭება ამ ადამიანისთვის აი ამ ყველაფერს თითქოს აი მისი მთელი პიროვნება ამით განისაზღვრება თუ კი ვატყობთ რომ ტონაში ძალიან დაიკლო მუდმივად თქვათ რაღაც იგონებს მიზეს რო არ მიირთვას ძალიან ხშირად იკეტება თქვათ აბაზანაში იმიტომ რომ ხშირად ეს პირღებინების გამოწვევა ეს მდგომარეობა არავის არ სიამოვნებს და შეიძლება არავის არ უთხრას ადამიანმა ჩვეულებრივი ჩვენნაირი ეს თქვათ მაღალ ფუნქციონირებადი ადამიანების თვის არის ეს დამახასიათებელი ანუ ისე რომ ამოვიცნოთ ეხა და რთულია ხო ამიტომ გარკვეული ვთქვათ ყურადღების მიქცევა იგივე ოჯახში თუ ძალიან ხშირად არის ეს ქალების პრობლემა გოგონების ათჯერ უფრო ხშირია გოგონებში ვიდრე ბიჭებში თუმცა ბოლო პერიოდში ესეც იცვლება მაგრამ მაინც თუ აი მოზარდი გოგონა ძალიან დიდხანს იკეტება ვთქვათ საპირფარეშოში მეტი ყურადღების მიქცევა ხო ხო აი ესეთი ვთქვათ მანიშნებლები და ეს ეს თვით შეფასების და საკუთარი ღირებულების ზედმეტი დააყრდნობა ამ ზომა წონაზე იქნებოდა კარგი მანიშნებელი სიგნალი იმისა რომ თქვათ უფრო მეტად ჩავერიოთ გამოვკითხოთ თუ არის ასევე მოდის ინდუსტრიის არის ესეთი ასე თქვათ სფეროები სადაც ეს კიდევ უფრო ნახეთ ახალისებრი ხო იმიტომ რომ თუ ჩემი წარმატებისთვის მე ძალიან მჭირდება ნახეთ რა ორმაგი წნეხი არის ხო ზოგადად არსებობს ესეთი სამმაგი მოწყვლადობა ბიოლოგიური გარკვეული გენეტიკური მოწყვლადობა ყველას გვაქვს რაღაცების მიმართ ფსიქოლოგიური როდესაც ისედაც ეს თვითშეფასება ძალიან ისეთი მაგ მყიფე თითეული რაღაც კრიტიკული შენიშვნა შეიძლება მანგრევს და პლუს სოციალური კულტურული ანუ ისეთ გარემოში ვარ რო თუ მეუნებიან ვაიმე არ მოიმატო დაიკელი და ესე იგი იმისათვის რომ მე მიმიღო საზოგადოებამ და მე ვიყო წარმატებული მე მჭირდება რომ რაღაცა სტანდარტში ჩავშტო ეს ისეთ თემა რო ჩვენ უსასრულოდ შეგვიძლია ამას საუბარი თუმცა ცოტა დრო გრჩება და ბოლოსკენ აი მოკლედ რომ ვთქვათ რა არის ყველაზე ეფექტური მეთოდები და ხერხები როდესაც ვთქვათ საუბარია კვებით აშლილობაზე და იგივე მოზარდებთან მუშაობისას ერთიან დიდი მაგალითი. აი მშობლებმა ხო რა შეიძლება რომ გააკეთონ და ეს საკმაოდ რთულია დაძლევა კვებითი აშლილობების არ არის ესეთი ადვილად დასაძლევი თემა. თუმცა აი იმ ქვეყნების გამოცდილება სადაც მას გაცილებთ რო ხანგრძლივი ისტორია აქვს გუჩვენებს რომ მოზარდებთან განსაკუთრებით ეფექტურია ოჯახთან მუშაობა, იმიტომ რომ ეს ოჯახური გარემო გარკვეულწილად ეს გზავნილები რასაც ოჯახიდან იღებს ბავშვი უნდა ალბათ შეიცვალოს ხშირად მშობლისთვის ეს არის უმძიმესი ხო რომ უყუროს როგორ ასე ვთქვათ ილევა მისი შვილი და რაღაცნაირად სულ გამოდის რომ ჭიდაობას აქვს ადგილი და ეს პირიქით ის იცავს თავის პოზიციას და ხო უარესდება ასევე მნიშვნელოვანია ალბათ აი ოჯახური გარემო შეიძლება მშობელი შვილის მიმართ არანაირ ესეთ კომენტარებს არ აკეთებს მაგრამ თუ მთელი მისი ცხოვრების სტილით ის ასე ვთქვათ ამ გზავნილს აძლევს შვილს რომ თავარია იყოს ლამაზი ან გამხდარი და ასეთი და ასეთი და ნუ ვიღაცაზე გააკეთებს თქვა კომენტარს მე რამხელა არამსისქია შეიძლება შვილს არ უთხრა ეს მაგრამ ამას ხო ჩვენ ვისრულდებთ ანუ გარკვეულწილად ეს ოჯახის ძონეზეც მნიშვნელოვანია თქვა მსგავსი გზავნილების ცვლილება და ძალიან დიდი მოთმინება სჭირდებათ მშობლებს და ძალიან დიდი მხარდაჭერა სჭირდებათ მათ სპეციალისტების მხრიდან რომ ეს საკმაოდ კომპლექსური თემა დაიძლიოს იმიტომ რომ ხშირად ეს არის მოსწონს მას რომ შეუძლია ასეთი გამხდარი იყოს მოზარდ გოგონას ეს თითქოს არის რაღაცა კონტროლის საკუთარი სხეულის გაკონტროლების უნარში რაღაც სხვა ცხოვრებისეული ასპექტების გაკონტროლების არარსებობის კომპენსირებას ახდენს ამიტომ რაღაცნაირად ძალიან მნიშვნელოვანია რომ მას შეუქმნათ გარემო ისეთი რომ
Mi-aș fi dorit să-mi spun, Calbatonul zogadă, s-ar să le-am nici nu la oani. Ți-am dit imaginea, bați alianța sa interesul, ți-am dit saciro sau bristuis, i-aș relaza psihologic, da, profesorii, poți o niște mari. Ți-am dit imaginea, bați alianța sa interesul, ți-am dit saciro sau bristuis, i-aș relaza psihologic, da, profesorii, poți o niște mari.